მოგესალმებით, ძვირფასო რადიო მსმენელებო. ეთერშია გადაცემა ჩვენთვით მართლობა, რომელიც არის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსა და რადიო ათენის ერთობლივი გადაცემა. მე მოგესალმებით, სამყვანი ვარ არც თოთოა. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ზუგდიდში, ზოგადად ახალგაზრდების წინაშე მდგარ პრობლემებზე და საჭიროებებზე და თუ გეკნებოდ რაიმე კითხვა ან მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით, შეგიძლიათ დაარეკოთ ნომერზე 0415 25 159 და დასვათ პირდაპირ ეთერში თქვენი შეკითხვა. ჩვენი სტუმრები იქნებიან სამოქალაქო აქტივისტები თაკო ყოშია და ალექსანდრე გაბესკირია. ჩვენ მათთან ერთად განვიხილავთ დღეს ამ პრობლემებს, ასევე ჩვენ მოისმენთ გადაცემის მსვლელობისას ზუგდიდის მერის ახალგაზრდა საქმეთა განყოფილების უფროსის დავით შამათავას კომენტარს. რატომ გადავწყვიტეთ დღეს ჩვენ გვემშელა ამ თემაზე? რამდენიმე დაახლოებით 10 დღის წინ ზუგდიდს გადაუვარა რაღაც ახალგაზრდული აქციების ტალღამ, რაც ძალიან ნიშვიათია ზუგდიდისთვის, არ არის ხოლმე ზუგდიდისთვის დამახასიათებელი და მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ახალგაზრდები აპროტესტებდნენ ქვეყანაში არსებულ სხვადასხვა ტიპის პრობლემებს, რაც ზუგდიდში მანამდე არასდროს არ მომხდარა. მე წლებია ვმუშაობ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში და როდესაც ჩვენ გავიპროტესტებია რაღაცა კონკრეტული მოვლენა, ძალიან ცოტა ადამიანი თუ იკრიბებოდა ხოლმე, მაქსიმუმ 50-60 კაცი, მათ შორის ძალიან იშვიათა იყო ახალგაზრდა და კარგია ის, რომ დაახლოებით 1000-მდე ახალგაზრდამ რამდენიმე დღის წინ გამოთქვა პროტესტი ქვეყანაში არსებული მთელი რიგი პრობლემური საკითხების მიმართ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ მადლობა ზუგდიდის გადაცემაში მობრძანებისთვის. მოდით თქვენი დავიწყოთ თაკო, რა პრობლემების წინაშე დგანან დღეს ზუგდიდში მცხოვრები ახალგაზრდები? რა არის ძირითადი პრობლემები, რომელთანაც თქვენ გიწევთ გამკლავება? პირველ რიგში მოგესალმებით. იმით დავიწყებ, რომ მე როგორც შემოქმედი და როგორც ზუგდიდელი ერთ-ერთი ახალგაზრდა მოქალაქე ძალიან ეს უსამართლობის შეგრძნება მიჩნდება, რომ კინოთეატრი არ გვაქვს და ამ კინოთეატრის ადგილას გააშენეს, ესე რომ ვთქვათ, გასართობის ტოტალიზატორი გააშენეს და მე არამხოლოდ ჩემს მეგობრებს, არამედ მიმართე გამგობასაც იმას დაკავშირებით, რომ აქ არ უნდა იყოს ტოტალიზატორი და აქ აუცილებლად უნდა იყოს კინოთეატრი, იმიტომ რომ ახალგაზრდები რაღაცით მაინც უნდა იყვნენ დაკავებულნი, იმიტომ რომ ზოგადად მოდი ამასაც შევეხები, რომ ზუგდიდში მცხოვრები ახალგაზრდები 70% ოჯახში ხდება ფსიქოლოგიურ ძალადობის ხერხი, იმიტომ რომ რას გულისხმობს? ანუ იმას გულისხმობ, რომ ანუ ზუგდიდს არა აქვს ახლა, რო ვთქვა, რომ ზუგდიდს აქვს ძალიან დიდი პრობლემა გასართობ ცენტრებთან და აი ამ დაწესებულებთან მოვიტყვებ. ანუ ვიტყვი, რომ ძალიან ბევრი გასართობი ცენტრია ზუგდიდში, კლუბებია, ბარებია, თუმცა ანუ მშობლები 8 საათის შემდეგ კომენდანტის საათივით არ უშვებენ ეს სახლს გარეთ ბავშვებს. ეს მე მგონია, რომ ფსიქოლოგიური ძალადობაა ბავშვებზე, იმიტომ რომ ყველა ახალგაზრდას უნდა გქონდეს იმის უფლება, რომ განჭვირთვა გაიკეთოს საკუთარ თავზე. ეს იქნება 8 საათის მერე თუ 10 საათის მერე, მნიშვნელობა არ აქვს. და მეორე პრობლემა, რომელსაც ვიტყვი, ეს ის არის, რომ კოლეჯები არ გვაქვს ზუგდიდში. ანუ გვაქვს, მგონი, თუმცა ეს არ არის აქტუალური. ანუ მესხეთკაცისგან გამოსულები და არა მარტო მესხეთკაცისგან გამოსულები, ანუ დასაქმებას ალექსანდრე შეეხება, თუმცა მაინც შევეხები იმ საკითხს, რომ აი ესე პროფესიული განათლება ზუგდიდში, მოდი ესე ვიტყვი, ბჭყალებში რომ ცოტა ტეხავს. კარგი, მოდი განვავრცოთ ეს თემა ამ საკითხზე. მე მინდოდა თქვენთან მესაუბრა. ალექსანდრე, თქვენ რა პრობლემებს აწყდებით? ხო, პირველ რიგში მივესალმები რადიო ათენის ფენელს და მადლობას გიხდით თქვენ, რომ შესაძლებლობა მომეცით, რომ დღეს პირდაპირ ეთერში მესაუბრა ახალგაზრდების პრობლემებზე. რაც თაკომ ახსენა პრობლემების ჩამონათვალიდან, ეს ჩემმა მეგობრებმაც ახსენეს მაშინ, როდესაც ვკითხე თუ რა დაბრკოლებებთან უწევდათ მათ შებრძოლება ქალაქ ზუგდიდში. და ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრობლემას, რომელსაც მე გამოვყოფ, ეს არის დასაქმების პრობლემა. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს კონსტიტუციაში წერია ის, რომ 16 წლის ახალგაზრდას აქვს უფლება, რომ დაიწყოს ნახევარგანაკვეთზე მუშაობა, ამის მიუხედავად ზუგდიდში არ არის ისეთი გარემო პირობა შექმნილი, რომ თუნდაც ახალგაზრდამ შეძლოს რომელიმე კომპანიაში ან ზოგადად რამე ტერიტორიაზე დასაქმება. ეს არ არსებობს სამუშაო ადგილები, თუ არსებობს სამუშაო ადგილები, თუმცა ისეთი, რომელიც მიუღებელია თქვენ თავის. ამას გარდა მენტალური პრობლემაც აქვს საზოგადოებას, რადგანაც მათი უმეტესობა ფიქრობს, რომ სტერეოტიპულად აზროვნებენ და ფიქრობენ იმას, რომ ახალგაზრდას ამაცუიმ სამუშაო შესრულება რაღაცა არ შეუძლია სრულფასოვნად, ამიტომ ცოტა არ იყოს ერიდებიან ახალგაზრდების დასაქმებას. თუმცა მე ვიცნობ ბევრი ისეთ ახალგაზრდას, რომელიც პროფესიონალია თავის საქმეში და ბევრად კარგი იქნება იმ რაღაც კონკრეტული მიმართულებით, ვიდრე ნებისმიერი დასული ადამიანი. პირადად მე როგორც ახალგაზრდას გამიხარდება, რომ ჩემი შემოსავალი მქონდეს და მშობლებს ხელი შეუწყო თუნდაც იმაში, რომ რაღაცა სწავლა დავიფინანსო თუნდაც ჩემით.
და ფიქრობ რომ ეს პრობლემა უნდა მოგვარდეს უგდიდში და მე პირადად მოხარული ვქნები. ახერხებ თქვენ მუშაობას თუ თქვენც უმუშევარი ხართ ძალიან სხვა ბევრი ადამიანთან ერთად. დასაქმება მე ზოგადად უგდიდში ვერ მოახერხე, მაგრამ მე შევეცადე რომ თვით დასაქმებული გამხდარიყავი და ჩემი დავიწყე ბიზნესი, მე ხერხება რაღაცა ხელნაკეთი ნივთების დამზადება ხატვა და რამდენჯერმე ვცადე რომ გამეყიდა ეს რაღაცა გარევაჭრობის სტილში და მეგობრებში და ახლობლებში და რაღაცა რაოდენობის თანხა მოვაგროვე, მაგრამ სხვა კუთხით, ანუ ოფიციალურად დასაქმებული ვიყო და ყოველთვის შემოსავალი მქონდეს, ასე ჯერჯერობით ვერ ხერხდება. კი ბატონო, თაკო თქვენ შეეხეთ განათლების პრობლემას, ახსენეთ რომ არ არის საშუალება მიიღო ეფექტური პროფესიული განათლება. მაშინ როდესაც ზუგდიდში მოქმედ არსებობს, მაგრამ ეს ხელსახლების სასწავლებელში, რომელიც თავაზობს სხვადასხვა პროფესიული ტიპის განათლებას ახალგაზრდებს. მე ვიცი რომ თქვენ აბიტურიენტი ხართ, სადაპირებს სწავლის გაგრძელებას, გინდათ ზუგდიდში მიიღოთ განათლება, გაიმღებავთ კვალიფიკაცია თუ სხვა ბევრი თქვენი თანატოლის მსგავსად აპირებთ ქალაქის დატოვებას და სხვაგან წახვიდეთ სასწავლებლად? მე ქალაქის დატოვებას ვაპირებ, იმის გამო რომ შეთა მესხას უნივერსიტეტს არ აქვს ის ფაკულტეტი რომელიც მე მინდა, თორემ დიდი სიამოვნებით ვისწავლიდი შეთა მესხას უნივერსიტეტი, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან ბევრი გაცვლითი პროგრამები აქვს და ამის გამო დიდი სიამოვნებით ვიქნებოდი ერთ-ერთი სტუდენტი ამ უნივერსიტეტის. თუმცა არ აქვს, თუ არ ცდები არ აქვს ფილოსოფიის ფაკულტეტი. არა. მესხას, ამიტომაც მიწევს რომ დავტოვო ქალაქი. და ზოგადად განათლების მიღების კუთხით რამე პრობლემას თუ აწყდებით? მე გეტყვით, პირადად მე სკოლაში რამდენჯერმე გამხდარა ბულინგის მსხვერპლი და ეს რაღაც ამერიკული სკოლის მოდელებს გავს, ძალიან ეს ქართული სკოლების იქიდან გამომდინარე, რომ რაღაც ბულინგი თითქოს ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო და დამამკვირვებელი ფაქტორია, იქიდან გამომდინარე, რომ მეწუნეთ, როდესაც გაკოცილ სწავლობ და რაღაც ორიენტირებული ხარ, რომ განათლება მიიღო, ესეთი შემთხვევები, როდესაც ვიღაცა შენზე ძალადობს ფსიქოლოგიურად და ფიზიკურად, ალბათ გეტყვი რა არის მთავარი მიზეზი. პირადად ჩემ შემთხვევაში შეიძლება ეს გახდეს ჩაცმულობა. ახლა ძალიან სოლიდურად მოსია, მაგრამ ზოგადად ჩემი სტილი და რაღაცა ზოგჯერ გამაღიზიანებელია მათთვის სკოლებში და ამიტომ რაღაც სერიოზული არ არის. როგორ უკავდებით ამ პრობლემას? თქვენ სერიოზულ პრობლემას შეეხეთ სკოლაში ბულინგის პრობლემას ჩაცმულობის სტილის გამო. როგორ ახერხებთ ამ პრობლემასთან გამოვიდეთ? პირადად მე ერთ-ერთ შეხვედრაზე, ანუ სკოლაში ჩატარდა საინფორმაციო სახის შეხვედრა, სადაც ბულინგზე ისაუბრეს და ამ შეხვედრაზე მომიცა შესაძლებლობა, რომ მე საკუთარი აზრი დამიფიქსებინა და სწორედ ამ შემთხვევის დროს თქვი ესეთი რამე, რომ როდესაც ადამიანს არ შეუძლია რაღაცა საქმეში რაღაცა კუთხით წარმატებული იყოს და თავი გამოიჩინოს, მაშინ ცდილობს რომ სხვების დამდაბლებით თავი აიმაღლოს. ანუ ბულინგის მთავარი მიზანიც ალბათ ეს არის, რომ შენ ვიღაცაზე წარმატებული გამოჩნდე ან ვიღაცაზე მაღალი გამოჩნდე. თუმცა ამ დროს ვერაცნობიერებ იმას, რომ ამ საქციელი შენ საკუთარ თავს ამცირებ. და იმედია მოგვარდა ეს პრობლემა თუ კიდევ? რა თქმა უნდა მოგვარდა ეს უფრო პატარა საქში, ახლა არანაირ წენს არ გამსი ამ კუთხით, მაგრამ სკოლის დამთავრების ბოლო წლამდე მქონია აი ესეთი შემთხვევები, რაც ალექსი მახსენა, ოღონდ ჩაცმის სტილის გამო არა, სხვანაირი შეხედულებების გამო მქონია. უბრალოდ ბულინგის მსხვერპლი ყოფილა არა მარტო კლასში, მასწავლებლების მხრივადაც და ზოგადად სკოლაში. და ასეთ პირობებში როგორ ფიქრობთ თქვენ, როგორ უნდა მოახერხოს თქვენნაირმა ახალგაზრდამ, ძალიან კარგმა ადამიანებმა თვითრეალიზაცია ამ ქალაქში რაღაცა წარმატების მიღწევა? რა ტიპის ბარიერები უნდა გადალახოთ ან თქვენ ან საზოგადოებამ იმისთვის, რომ მსგავს ტიპის პრობლემების წინაშე არ მოგიწიოთ დგომა? მე ვფიქრობ, რომ რაც ყველაზე მთავარია, ესეთი მყარი აზრი უნდა გაგაჩნდეს საკუთარი და ესე მყარად უნდა აფიქსირებ და შენ საკუთარ აზრს და არ უნდა აძლევდე ვიღაცას, ესე წოდებით მოიხსენებლოთ ვიღაცას იმის უფლებას, რომ შენ დაგამციროს თუ შენი აზრი დააკრიტიკოს. კრიტიკა განსაკუთრებით კარგია, თუმცა როდესაც ვიღაცა შენი აზრით ცდილობს, რომ აი როგორც ალექსანდრემ თქვა, საკუთარი ესე მხედველობა და აზრი აიმაღლოს, ეს უკვე ძალიან დიდი პრობლემაა. თან ეს უფრო ხდება არა, ანუ ახალგაზრდების დაპირისპირება ხდება. მე ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა უნდა გადაწყვეს იმით, რომ ახალგაზრდებს ჰქონდეთ უშუალო კონტაქტი ერთმანეთთან, უნდა არსებობდეს ისეთი, ესე ვთქვა, ტრენინგები, ისეთი ორგანიზაციებმა უნდა გააკეთონ არასამთავრობო სექტორებმა ისეთი ტრენინგები, რომ ამ ახალგაზრდებს ჰქონდეთ იმის, ესე ვთქვა, საშუალება, რომ ერთმანეთი უკეთ გაიცნონ, ანუ უკეთ შეისწავლონ ერთმანეთს და შემდეგ ბულინგზე არ გადავიდნენ. კი ბატონო, ჩვენ ამ თემაზე განვაგრძო საუბარი, რა თქმა უნდა, ეხლა სულ რაღაც ერთ წუთი გვიწევს არაკლავო პაუზაზე გასვლა. გახსენებთ, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ ზუგდიდში ახალგაზრდების წინაშე მდგარ პრობლემებზე, ძალიან მალე დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. სარკლამო პაუზის შემდგომ ჩვენ ისევ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. გახსენებთ, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ ახალგაზრდების წინაშე მდგარ საჭიროებზე, რომლებიც აწუხებს ზუგდიდელ ახალგაზრდებს. რეკლამამდე თქვენ საუბრობდით
ზოგადად ჩვენს მუნიციპალიტეტში ახლა ვიმართ ბულინგის პრობლემაზე. ხომ არ გიფიქრიათ დავუშვათ იმაზე, რომ რაღაცა მუნიციპალიტეტთან გეთანამშრომლოთ და რაღაცა საინფორმაციო კამპანია გეწარმოებინათ, რომ ეს სერიოზული პრობლემაა და რომ შემცირდეს, ანუ ეს პრობლემა რაღაც, რომ დავუშვათ გაგემცელებინათ ინფორმაცია, რომ ამ ტიპის ზეწოლა, ძალადობა ახალგაზრდებზე არის დანაშაული. სიმართლე გითხრათ, მე ვფიქრობ, რომ ყველა სახის პრობლემის გამოწვევა იწყება იქიდან, როდესაც ადამიანებს რაღაცის ცოდნის ნაკლებობა აქვთ რაღაცა საკითხთან მიმართებაში და ეს საინფორმაციო კამპანიები და საინფორმაციო შეხვედრები ყოველთვის უწყობს ხელს, რომ ესა თუ ის პრობლემა მარტივად და სწრაფად არა, მაგრამ მარტივად გადაიჭრას. ვფიქრობ, რომ ბულინგის შემთხვევაში შესაძლოა ამ პრობლემის მოგვარება სწორედ ამ საინფორმაციო კამპანიის და ინფორმაციის გავრცელების მეშვეობით შეიძლება მოგვარდეს, მაგრამ ეს იმდენად კომპლექსური საკითხია, რომ ვფიქრობ, რომ ამ პრობლემის მოსაგვარებლად საჭიროა ეს საინფორმაციო შეხვედრები დაიწყოს ძალიან პატარა ასაკიდან, დაჟე ბაღის ასაკიდან, მაგრამ ისე არა რომ რაღაცა გონება გადაუტვირთოს ბავშვებს. კი ბატონო, თქვენ ფიქრობთ, რომ როგორც მე მივხვდი, მთელი რიგი პრობლემების წინაშე დგანან ახალგაზრდები, ჩვენ გვყავს აქ მუნიციპალიტეტი, მერია, საკრებულო წარმომადგენლობით ორგანოთი, რომელთაც რაღაცა სხვადასხვა ტიპის ღონისძიებების დაფინანსება შეუძლიათ. რამდენად თანამშრომლობთ დავუშვათ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებთან, თუნდაც მცირე სხვადასხვა ტიპის ღონისძიებების განხორციელების მიზნით? ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა, რაც მინდა რომ ვთქვა, ზუგდიდი არ არის ის ქალაქი, სადაც ამ კუთხით სიტუაცია ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, მაგრამ არც ისე, რომ ძალიან კარგი მდგომარეობაა. ზუგდიდში არის საკმაოდ ბევრი საინტერესო ორგანიზაცია, ტარდება საკმაოდ ბევრი საინტერესო ღონისძიება, პროექტი, ასევე გვაქვს ბიბლიოთეკა, სოციალური საწარმოებარები, კლუბები, მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა, რაც მიუხედავად ამ პრობლემებისა, წარმოიჭრება ხოლმე, ეს არის ახალგაზრდების ინერტულობა, უმოქმედობა. მიუხედავად იმისა, რომ ამდენი საინტერესო რაღაცა შეიძლება ხდებოდეს ქალაქში, რატომღაც ახალგაზრდები აქტიურად არ არიან ჩართული ამ საქმიანობებში და თავიანთ რესურსებს არ დებენ, იმიტომ რომ ქალაქი განვითარდეს. თუმცა რაღაცის კონკრეტული შემთხვევა რო ავიღოთ, როდესაც იწერება ქალაქის ბიუჯეტი, ხო? ბევრმა არ იცის, რომ ბიუჯეტის წესას შეუძლია ნებისმიერ მოქალაქეს მონაწილეობა მიიღოს, მათ შორის ახალგაზრდებსაც. ამიტომ რაღაცნაირად ეს ინერტულობის მდგომარეობა სულ უფრო და უფრო მძაფრდება და გრძელდება და სხვადასხვა პრობლემების გამოწვევი მიზეზიც ხდება საბოლოო ჯამში. კი ბატონო, ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ზუგდიდის მერის ახალგაზრდულ საქმეთა და გენდერული საქმეების განყოფილების უფროსი დავით ჩავათავას კომენტარი, რომელიც ფიქრობ, რომ საინტერესო იქნება თქვენი თაობისთვის. ის მოგვიყვება, ჩვენ ინტერვიუ ჩავწერეთ გუშინ მასთან და ის საუბრობს იმაზე, თუ რას აკეთებს ზუგდიდის მერია იმ მიმართულებით, რომელზეც დღეს ჩვენ გადაცემაში საუბრობთ. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა გიხდით რომ დაგვთანხმდით, მიიღოთ გადაცემაში მონაწილეობა. პირველი კითხვა ახალგაზრდულ პროგრამას დაკავშირებით, რას აკეთებს ზუგდიდის მერია მიმართულებით და კონკრეტულად ის განყოფილება, რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობთ? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს რადიო მსმენელებს. ჩვენმა განყოფილებამ წლის დასაწყისშივე დაიწყეთ აქტიური შეხვედრები ახალგაზრდებთან, როგორც სკოლის, ასევე უნივერსიტეტის სტუდენტებთან. შეხვედრებზე ვიკვლევდით მათ საჭიროებებს, ხდებოდა ახალგაზრდული პრობლემების იდენტიფიცირება, არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად ვატარებდით ასევე კვლევებს ფოკუს ჯგუფებთან და ივლისის დასაწყისში მიგეგმება რაოდენობრივი კვლევის ჩატარება, რათა სრულყოფილად შევისწავლოთ ახალგაზრდული საჭიროებები მუნიციპალიტეტში. ამის შემდგომ კი ახალგაზრდული განყოფილება არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ახალგაზრდულ თვითმმართველობებთან ერთად შეიმუშავებს ახალგაზრდული პოლიტიკის დოკუმენტს 2019-22 წლების, რომელიც სექტემბერში დასამტკიცებლად გადაეგზავნება საკრებულოს. ამ კუთხით ჩვენ ვიქნებით მეორე მუნიციპალიტეტი საქართველოს მასშტაბით, რომელსაც ექნება წლებზე გაწერილი ახალგაზრდული პოლიტიკის დოკუმენტი. მინდა ვისარგებლოთ თქვენი ეთერით და მოუწოდო ახალგაზრდებს, რომ აგვისტოს ბოლოდან უკვე იწყება 2019 წლის ბიუჯეტირების პროცესი და ვუთხრამათ, რომ მაქსიმალურად ჩაერთონ და მიიღონ მონაწილეობა ამ პროცესში, რათა ერთობლივად შევძლოთ ეფექტურად და ახალგაზრდებზე მორგებული ბიუჯეტის პროექტი წარუდგინოთ მომავალ წელს საკრებულოს. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ 2019 წლის ბიუჯეტში აისახება კონკრეტულად ახალგაზრდების საჭიროებები და რაზე იქნება, რა იქნება პრიორიტეტი თქვენი განყოფილების, ანუ კონკრეტულად რას აკითხებს გამახვილოთ ყურადღებას? და ზუსტად ამისთვის ჩატარდება ეს კვლევები, რომელიც ივლისის დასაწყისშივე იგეგმება, რომ საბოლოოდ მოხდეს ყველა
იმ პრობლემების იდენტიფიცირება, რაც წარმოადგენს დღესდღეობით მუნიციპალიტეტში ახალგაზრდული კუთხით და ეს საჭიროებები და ეს პრობლემები შევასრულოთ 2018 წლის ბიუჯეტში. მათთან ერთად, ახალგაზრდებთან ერთად შევიტანთ ამ პროექტს. როგორ შეიძლება თქვენ მოგმართოთ და უშოთ ცალკე აღებულმა ერთმა ახალგაზრდამ ახალგაზრდების ჯგუფმა, სად უნდა დაგკავშირდეთ, რომ მათ თავიანთი პრობლემებისა და საჭიროებების სახებ მოგაწოდოთ ინფორმაცია და მე იმუშაონ ამ პრობლემის უკვე ბიუჯეტში ასახვაზე? ჩვენთან დაკავშირება არ არის რთული და ძნელი. თითოეულ ახალგაზრდას შეუძლია მუნიციპალიტეტის მერიაში მოვიდეს, იკითხოს ახალგაზრდული განყოფილება და ჩვენ ნებისმიერ დროს სამუშაო საათებში შევხვდებით ახალგაზრდებს. მინდა ასევე აღვნიშნო, რომ ჩვენს განყოფილებას აქვს პროგრამა ახალგაზრდული საინიციატივო ჯგუფების პროექტების დაფინანსება. ასევე ასეთივე პროექტების დაფინანსების პროგრამა შეუძლია სკოლის თვითმმართველობებმა და სტუდენტურმა თვითმმართველობებმაც ისარგებლონ და ერთად შექმნათ ისეთი პროექტები, რომელიც ახალგაზრდული ცხოვრების გაძლიერებას შეუწყოს ხელს ჩვენს მუნიციპალიტეტში. ასევე მინდა ერთი საინტერესო ინფორმაცია და სასიხარულო ინფორმაცია გავაჟღერო, რომელზეც სულ რამოდენიმე დღის წინ მიიღო გადაწყვეტილება მერმა. სტუდენტებს და უნივერსიტეტის ლექტორ-მასწავლებლებს მუნიციპალიტეტის ტრანსპორტი მოემსახურება უფასოდ. ეს იყო ჩვენი მერის წინასაარჩევნო დაპირება, რომელიც უკვე ძალაში შევა ახალი სასწავლო წელი. და მიმდინარე წელს რა მოცულობის თანხა არის გათვალისწინებული და უშოთ თქვენი განყოფილების მიერ განსახორციელებული პროგრამებისთვის? ანუ თუ ჯერ კიდევ არ არის ამ ტიპის რაღაცა ბიუჯეტი განყოფილი? კი, ჩვენთან შექმნილია, როგორც აღვნიშნეთ, განყოფილება. რა თქმა უნდა, განყოფილებას აქვს თავისი ბიუჯეტი. წელს იყო ახალგაზრდულ განყოფილებისთვის გამოყოფილი 60000 ლარი და ეს 60000 ლარი, რა თქმა უნდა, გადანაწილებული იყო პროგრამულად. ეს იყო სკოლის ექსკურსიების დაფინანსება, ასევე სტუდენტების ექსკურსიების დაფინანსება, იყო მათ შემოტანილი პროექტების დაფინანსება. 12 აგვისტოს ასევე გეგმავთ ახალგაზრდული დღეების აღნიშვნას, რომელიც მოიცავს ძალიან ბევრ სხვადასხვა სახის ახალგაზრდულ ღონისძიებებს. ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს წინა მოსამზადებელი საქმიანობა და ძალიან მალე ახალგაზრდებს ვამცნობთ ამ ღონისძიებების შესახებ. ათა ბოლო კითხვა თქვენ თვით, რომ წელს 60000 ლარი არის გამოყოფილი ახალგაზრდული პროგრამებისთვის, მომავალისთვის რა მოცულობის თანხის გამოყოფას ფიქრობთ? და უშოთ 60000 ლარი იმ ხელა ქალაქის როგორც ზუგდიდია, ფიქრობ რომ არც თუ ისე დიდია. რა მოცულობი შეიძლება იყოს მომავალ წელს ახალგაზრდული პროგრამებისთვის გამოსაყოფი თანხა? ეს გამომდინარეობს უკვე ჩვენს იდენტიფიცირებულ პრობლემებზე, როდესაც შევისწავლით ახალგაზრდულ პრობლემებს და ფიქრობთ, რომ მინიმუმ 20000 ლარით გაიზრდება და მომავალი წლის ბიუჯეტი ალბათ იქნება 80000 ლარი. მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი განყოფილება არამარტო ღონისძიებებს ახორციელებს, არამარტო ისა გასართობდა შემეცნებით ღონისძიებებს ახორციელებს ჩვენს მუნიციპალიტეტში, არამედ მიზნად ისახავს ახალგაზრდების მეწარმეობის განვითარებას, დასაქმებას და თვით დასაქმების კუთხით. ის ხო დავით შაბათავა, ზუგდიდის მერიის ახალგაზრდული განყოფილების, ახალგაზრდული საქმეთა განყოფილების უფროსი, მან ისაუბრა, რომ მიმდინარე წელს 60000 ლარია გამოყოფილი მისი განყოფილების საქმიანობისთვის და შემდეგ წელს ეს იქნება დაახლოებით 80000 ლარი. როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად საკმარისია ეს თანხა იმ პრობლემების საჭიროების გადასაწყვეტად, რომელიც ინაშეს გიწევთ დგომა? და მან ასევე ისაუბრა, რომ იგი მზად არის ზოგადად მუნიციპალიტეტი, რომ მოისმინოს ახალგაზრდებისგან მთელი რიგი პრობლემების შესახებ და მათთან ერთად ეცადოს, რომ გადაწყვიტოს სათუის საკითხი. რა საპირებთ ამ მიმართულებით? მე ძალიან მომწონს ის ფაქტი, რომ ან დროთა სვლასთან ერთდროულად ეს თანხების რაოდენობაც იზრდება და იმიტომ, რადგან წინა პლანზე ახალგაზრდების ინტერესები არის წამოჭრილი და დაყენებული. აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ ეს 60000 ლარი, რომელიც გამოყოფილია წლევანდელ ბიუჯეტში, ფიქრობ, რომ რაღაცა აქტივობების განსახორციელებლად საკმარისია. კი ბატონო, არა, რამდენად არის საკმარისი? დაახლოებით თაბასაუბრობდა, რომ არ არსებობს კინოთეატრი, მთელი რიგი რაღაცა სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პრობლემები დაასახელა. რამდენად არის საკმარისი ეს თანხა ამ პრობლემებს გადასაწყვეტად? შეიძლება რომ ესეთი გალა კინოჩვენებები გავაკეთოთ, მაგალითად აგვისტოში, სექტემბერში, როგორც ქონდა ფერების ფესტივალი, ქონდა ასე ახალგაზრდებისთვის, ანუ ძალიან საინტერესო იქნება ჩემი აზრით. აი ჩვენც ქონდა არჩილ ამ თემაზე საუბარი, აი გალა ტრენინგები პარკში, აი მე ვფიქრობ, რომ აი ეს თემაც აუცილებლად, ამ თემაზე აუცილებლად უნდა მესაუბრა აქ. აი მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი პრობლემა კიდევ არის ზუგდიდში ის, რომ ახალგაზრდები უნდა იყვნენ სპორტით დაკავებულნი.
აი საცურაო კომპლექსები უნდა იყოს, აუცილებლად უნდა იყოს, რაც შეიძლება მეტი ესე ფიტნეს კლუბები უნდა იყოს და ნუ რა ვიცი ხა კლუბები კლუბებზე და მებზე სკვერებზე საუბარი გქონდა და ჩემი აზრით აი ეს თუმცა რაღაცა ფიტნეს კლუბის ასაშენებლად 80000 ლარი ამბლად არ არის საქმის ეს საუბარი რომ თუ ის მას ანუ თუ აქვს ყურადღება იმაზე გამახვილებული რომ ახალგაზრდების პრობლემებზე ერთი ფიტნეს კლუბი არსებობს ოღონდ კერძო საკუთრებაშია არ არის ფიტნეს საკუთრებაში თუმცა ჩემი აზრით ეს ქალაქის ცენტრში უნდა მდებარეობდეს ისე რომ ყველა შეეძლოს მისვლა და თანხაც არ იყოს ძალიან ბევრი გადასახდელი მეტყვი პრობლემას წარმოადგენს მაგალითად აბიტურიენტებისთვის რომლებიც ძალიან აი ალექსანდრე მახსენა რომ ნებისმიერ მოქალაქეს აქვს უფლება მიიღოს მონაწილეობა ბიუჯეტის შემუშავების პროცესში ეხლა მიმდინარეობს მუშაობა 2019 წლის ბიუჯეტზე რა არის ის პირველი სამი პრიორიტეტი დავშოთ მინდა რომ ორივე მგამსეთ ამ კითხვაზე პასუხი რომელსაც მოითხოვდი თქვენ რომ ასახოს მუნიციპალიტეტმა 2019 წლის ბიუჯეტში მე აუცილებლად თქო შეიძლება დავიწყოთ რა სამი პრიორიტეტი უნდა ასახოს მინიმუმ თვითმართველობა საფარე ბიუჯეტში პირველად აუცილებლად დავასახელებ კინოთეატრს აი აუცილებლად დავასახელებ მეორეს აუცილებლად დავასახელებ აი რაც ეღამ თქვი აი ამ გასართობი კომპლექსი გასართობი გასართობს უძახი იმას რომ სპორტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსი საცხოვრო ოზიტას შემდეგ და მესამე რა უნდა იყოს თქვენი აზრით მესამე მესამეზე ფიქრობ მესამე აი ალექსანდრეს მოусმინოთ ხო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემაც მინდა წამოჭრა ჩვენ ვიცით რომ ზუგდიდი არის ქალაქი სადაც ყველაფერი ბჭყალებს შევთქვათ გამართულად არ მუშაობს. ანუ ვიცით რომ ეს შეიძლება გადატანითი მნიშვნელობითაც გავიგეთ, მაგრამ პირდაპირ მნიშვნელობით გაგების შემთხვევაში ისეთ პრობლემებს აწყდებით, ისეთ პრობლემებს აწყდებით, თუნდაც საგზაო მოძრაობის არეალში დავუშვათ ის რომ შუქნიშნების უმრავლესობა გამომართავია და ზოგი გადამწვარია, ზოგი კი არასწორად ფუნქციონირებს, ასევე ზებრა გადასასვლელები არ ჩანს, ან სარემონტო სამუშაოები, სადაც მიმდინარეობს, ის ტერიტორია საშინლად არის დაბინძურებული და რისკის შემცველია თითოეული მათგანი და ფიქრობ რომ ეს მხოლოდ ახალგაზრდების სიცოცხლეს არ აყენებს რისკის ქვეშ, არამედ მთლიანად ქალაქის მოქალაქეებს. ფიქრობ ამ მიმართულებითაც უნდა დაიწყოს მუშაობა. თქვენ ახსენეთ ბიბლიოთეკა წინა ანუ რეკლამამდე, რამდენად არის საკმარისი იგნატი ფონდი, ანუ რამდენად გაძლევთ ბიბლიოთეკას საშუალებას იმისას, რომ მიიღოთ ის სოდრა, რაც სოდრას მიიღებასაც აპირებს. ბიბლიოთეკა ზუგდიდში საკმაოდ კარგად ფუნქციონირებს, იმის გარდა რომ ბიბლიოთეკას ჩვენ შეგვიძლია რაღაცა წიგნებით ვისარგებლოთ, ამის გარდა ბიბლიოთეკა მრავალი სახის ღონისძიებასაც ახორციელებს, ანუ მხოლოდ ის ფუნქცია არ აქვს, რომ შენ წიგნი გამოიტანო და გამოხვიდა, ტარდება ლიტერატურული საღამოები, პოეზიის საღამოები. მიუხედავად იმისა, რომ ეს ბიბლიოთეკა ადაპტირებული არ არის შემოპირთათვის, ამის მიუხედავად რაღაც დადებითი კუთხით რო შევაფასოთ ზუგდიდელ ახალგაზრდებს აქტიურობის შემთხვევაში ნამდვილად აქვს შესაძლებლობა, რომ რაღაც დროზე განათლება მიიღონ და გამოიყენონ ბიბლიოთეკის რესურსები. თქვენ ახსენეთ აი სპორტული ცხოვრება, აი მაგალითად ზუგდიდში პრობლემა არის, რომ არ არსებობს საველოსიპედო ბილიკები დაუშვათ და დღის ისეთ დატვირთულ საათებში, პიკის საათებში ალექ ცენტრალურ ნაწილში მინიმუმ ძალიან რთულია ხოლმე ვიცით გადაადგილება. რამდენად არის პრობლემა ახალგაზრდებისთვის, ანუ მნიშვნელოვანი? ანუ მე ამის პრობლემა პირადად ვიტყვით ჩემს აზრს, რომ მე ამის პრობლემა არ მქონია, თუმცა ჩემს მეგობრებს ჰქონიათ პრობლემა, ალექსანდრესაც ჩვენ გასაუბრობდით და ალექსანდრესაც ჰქონდა ამის პრობლემა, პირადად მითხრა და მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია რომ ეს იყოს ზუგდიდში. აუცილებელია. და ნუ არა მარტო ესენი, ახლა შესაძლებელია ეხლა უცებ არ გვაფიქრდება, მაგრამ ძალიან ბევრი პრობლემა არსებობს. აი რა პრობლემა დავშოთ კიდე რომ ვისაუბრო, თქვენ ორი პრიორიტეტი ჩამოთვალეთ, მესამე უნდა მოგეკრიბინეთ. მესამე ვფიქრობდი, მაგრამ ანუ მე დაბნეული ვარ, რომ არა უშავს. ა თქვენ ალექსანდრე, თქვენთვის სამი პრიორიტეტი რა იქნება? ა პირველი აუცილებლად უნდა გატარდეს სამუშაოები ცნობიერების ამაღლების კუთხით, ანუ სხვადასხვა საკითხების მიმართულებით, ანუ იმ საკითხებს გულისხმობ, რომელიც ხელშემშელი ფაქტორი შეიძლება აღმოჩნდეს, თუმდაც ბავშვის განათლების მიღების დროს ბულინგზე საუბრობდით. დავუშვათ ამ კუთხით. მეორე შეიძლება იყოს უსაფრთხო გარემოს შექმნა. მოსწავლეს არ უნდა უხდებოდეს ისეთ გარემოში არსებობა, სადაც მისი სიცოცხლე საფრთხის ქვეშ დგას. რას გულისხმობთ ამ ცოტა უფრო რა განვარცოთ? აი არასწორად შენდება ქალაქში თუ რამე მშენებლობა მიმდინარეობს, არასწორად არის დაპროექტებული ან არასწორად მიმდინარეობს მშენებლობა, შესაძლოა ნებისმიერ დროს ესა თუ ის რაღაცა გადმოვარდა ეს აგური, ან დაცული არ არის. მშენებლობის უსაფრთხოების პრობლემა დგას საჩვენებს. პრობლემა ასე საგზაო უსაფრთხოების მოძრაობის პრობლემა დგას.
იმ ხელა არ მოებია. რამდენად არის მოციგელი საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელთაც სარგებლობთ ალბათ თქვენ ყოველდღურად? რამდენად არის კომფორტული და მორგებული, ზოგადად ადამიანთა ინტერესებს? კომფორტულს ნამდვილად ვერ უწოდებ, იმიტომ რომ ნამდვილად საშინელი მდგომარეობა. ჯერ პირველი ის რომ ახსენოთ, რომ ბოლომდე ტენიან, არ ვიცი, ფეხზე დასადგომი ადგილის აღარ რჩება. მე იქ საერთოდ გარემო ისეთია შექმნილი, რომ თითქმის ყველაფერი დაგლეჯილია, დაჟანგულია, რა ვიცი. მე პირადად არ ვერ გძნობ თავს კომფორტულად, როდესაც საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადავადგილდები. ხო, შეიძლება მივიჩნიოთ ერთ-ერთ პრიორიტეტად საზოგადოებრივი ტრანსპორტის სისტემის მოწესრიგება დავუშვათ. რავი. ისეთ მნიშვნელოვანი პრობლემების ირგვლივ, რომელიც ჩვენ გვაქვს, ალბათ საჭიროა, რომ ამ პრობლემების მოგვარებაზე დავიწყოთ ფიქრი და შემდგომში ამ პრობლემების მოგვარებისკენ დამივისწრაფოდეთ და ეს პირადად მე მეორე ხაზს ხონდა მიმაჩნია. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები ჩამოთვალეთ ორივე. მე ვფიქრობ, რომ ყველა მათგანი ძალიან ისეთი პრიორიტეტულია და ბევრ მათგანზე შეუძლია ჩვენს ადგილობრივ მმართველობას მუშაობა წარმართოს და მეტნაკლებად მოაგვაროს. რამდენად არსებობს დღეს თქვენს თაობაში მზაობა იმისა, რომ ისინი ჩაერთონ საბიუჯეტო პროცესში, შესთავაზონ მუნიციპალიტეტს და უშუალოდ საკუთარი ხედვები ბიუჯეტის პრიორიტეტებთან დაკავშირებით? ამ პრობლემაზე მე რაღაც გაკვირვისა უფრო ინერტულობა ვახსენე, მაგრამ თუნდაც ათინაც აქვს სამოქალაქო ცნობიერების და ტოლერანტობის ინტეგრაციის ხარდაჭერის პროგრამა პიტა, რომელიც ახორციელებს სხვადასხვა სახის პროექტებს და ერთ-ერთი ამ პროექტიდან იყო ადვოკატირების კამპანია, როდესაც შეექმნა ადკაციანი ჯგუფი, სადაც ახალგაზრდებს შეგვეძლო რაღაცა პრობლემაზე გამოშავა და დაგვეწერა პროექტი და ეს განცხადება შეგეტანა ქალაქის სუბიექტში. რომ მაგარი ახალგაზრდების დაინტერესება ძალიან დაბალი იყო, თუმცა ჩვენ ვერ მოახერხეთ მობილიზება ახალგაზრდების და ეს პროექტი ჩავარდა, მაგრამ დღესაც რამდენიმე წევრი ამ პროექტის ვცდილობთ, რომ ის მუხტი არ დავკარგოთ, რომელიც გვაქვს და ახალგაზრდების შემოერთებას ვცდილობთ, რომ თუმცა ახლა როდესაც ბიუჯეტი დაიწერება, ამ ბიუჯეტის წერაში აქტიური მონაწილეობა მივიღოთ და ხელ შეუწყოთ ჩვენი ქალაქის, ჩვენი თემის განვითარებას. თქვენ რას ფიქრობთ ამაზეთან ყო, რამდენად არის თქვენს გარშემო მყოფი ახალგაზრდების შორის მზაობა იმისა, რომ მათ არა მხოლოდ დავშოთ გამოთქვან ამ პრობლემის შესახებ საკუთარი მოსაზრება, არამედ რეალურად წინადადებები შესთავაზონ მერიას და მოითხოვონ მერიისა და საკრებულოსაგან, რომ ახალგაზრდების წინაშე მდგარი პრობლემები აისახოს 2019 წლის ბიუჯეტის პრიორიტეტებში? ეხლა ნელ ამბავს ვერ გეტყვით, მაგრამ შემიძლია გითხრათ, ანუ პირადად გამომიცდი საკუთარ თავზე, რომ აი 2017 წელს, როდესაც უკვე იყო აღწერა თუ რა უნდა შეეტანათ 2018 წლის ბიუჯეტში, იქ ჩვენ როგორც საინტელთა კავშირიდან რაღაც გამოყოფილი ჯგუფი ვიყავით, რომელსაც დაფინანსება გვჭირდებოდა და ამას ვითხოვდით სადღაც ერთი წელი, თუმცა ამაზე მივიღეთ უარი. რატომ მივიღეთ უარი, არ ვიცი, თუმცა მე მქონდა კიდევ რაღაცა პროექტები, ანუ კონკრეტულად რა პროექტი იყო არ მახსოვს, თუმცა მქონდა რაღაცა პროექტები, რის დაფინანსება ძალიან გვინდოდა. ანუ შემოქმედებითად იყო დატვირთული და ჩამოყვანა გვინდოდა თბილისში, აი როგორც ახლა ჩატარდა ხელოვნების ფესტივალი, მსგავსი ფესტივალის იმაზეც უარი მივიღეთ და ახლა არ ვიცი, ანუ როგორ იქნება რატომ იიღეთ უარი? თქვენს მიერ შეთავაზებული პროექტი იყო არასრულყოფილი თუ ზოგადად მუნიციპალიტეტის მხრიდან იყო არის უბრალოდ მზაობა? მე ვიტყვი ხა თამამად ჩემს აზრს გამოთქვამ, რომ ეს მათთვის იყო ინტერესო, რასაც ჩვენ ვითხოვდით, იმიტომ რომ პირდაპირ ეს პასუხი მივიღეთ, რომ ანუ უარი მივიღეთ, აი ძალიან მონდომებულები ვიყავით, ძალიან გვინდოდა რომ ეს გაკეთებულიყო, რომ ჩვენ ყოფილიყავით სამეგრელოს ზემოსვანეთის პოეტთა ასოციაცია და ამას ერთი წელი ვითხოვდით, თუმცა მე ძალიან გულდაწყვეტილი ვიყავი, რომ ამაზე უარი ვიყავი. კი ბატონო, ჩემი რეკომენდაცია ექნება, რომ თუ კი დავშოთ რაღაცას გადაწყვეტ, რაღაცა კონკრეტული ღონისძიების განხორციელებას და დაგჭირდებათ მხარდაჭერა მუნიციპალიტეტისაგან, ან დავშოთ თუნდაც იმუშავებთ მუნიციპალურ ტრანსპორტში, მინიმუმოს ისუთავი იყოს დაცული ამ საკითხზე. რა გარკვეული ადვოკატირების კამპანიაც რომ აწარმოოთ იმისთვის, რომ მათ კარგი აგებით აიძულოთ, რომ გახდნენ თქვენი მხარდამჭერები და თუ თქვენ გექნებათ რაიმე რაღაც ისეთი სურვილი და კონსულტაციის რჩევის მიღების, ჩვენი ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭირვებლობის საქართველოს ზადარი, რომ გაგიწიოთ ამ კუთხითაც დაგხმარება და უშუალოდ დაგაკვალიანოთ რა როგორ ჯობია რა გააკეთოთ. და ჩვენ საერთოდ თანდათან იწურება ბოლო კითხვაზე, რომ გადავიდეთ. როგორ ფიქრობთ თქვენ აი მომავალი 2019 წლის, თუნდაც ამ 2018 წლის ბოლომდე, ერთხელ უკვე რამდენიმე დღის წინ გამოჩნდა, რომ ამ ქალაქში ახალგაზრდებს რამდენიმე დააქვს ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული ძალა.
როგორ ფიქრობთ თქვენ, რა უნდა გააკეთონ ან მუნიციპალიტეტმა ან თქვენ იმისთვის, რომ თქვენი ხმა უკეთ ისმოდეს და თქვენს მიერ წარმოდგენილი საკითხები ბევრად უფრო პრიორიტეტული იყოს, როგორც ადგილობრივი საზოგადოებისთვის, ასევე თვითმმართველობისათვის? მე ჩემს არს დავფიქსირებ, რაც უფრო საინტერესო და ამაყად ვისაუბრებთ და რაც უფრო მივაწვდეთ ხმას ახალგაზრდებს, ჩვენი ესეთ მყარი აზრით, მით უფრო დავაინტერესებთ მას და როდესაც ესე ჩვენ რამოდენიმე დღის წინ ისეთი შეკრულები ვიყავით, რომ მე პირადად დაუჯერებლად მიმაჩნდა, რომ ეს ყველაფერი ზუგდით ჩხდებოდა. და თუ ესე დავდგებით, როგორც რამოდენიმე დღის წინ მიდექით, იმ შემთხვევაში ისინიც მიხვდებიან, რომ ჩვენ ვართ ნამდვილად ძალა. თქვენ ეს ფიქრობთ, ალექსანდრე? მე ვფიქრობ, რომ უნდა დაвихმაროთ მათ, რომ გააცნობიერონ ის ბენეფიტები, რაც თუმდაც ამ სამოქალაქო აქტივის აქვს, ანუ ის სარგებელი, რომელიც თითოეულ ღონისძიებას და პროექტს მოაქვს და ის დადებითი მხარეები, რომელიც ამ ყველაფერს აქვს. თვლი, რომ იმ რესურსების გამოყენებით, რაც დღესდღეობით გააჩნია ზუგდიდის მუნიციპალიტეტს, თუმდაც ის გასვლითი პროგრამები, საზაფხულო ბანაკები, რაღაცა ესეების კონკურსები, თუ ამ ყველაფერს ახალგაზრდები ჩვენ გამოვიყენებთ რაციონალურად, იმ შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ საბოლოო ჯამში, რომ ჩვენი ქალაქი რაღაც წინა პლანზე წამოწიოთ და განვავითაროთ რაღაცა კუთხით. თუმდაც ასეთი პროექტების წეთ, რომელიც თაკო მახსენა და მე ვახსენე რამდენიმე წამის წინ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ზღით გადაცემაში მოგწანებისთვის. წარმატებებს გისურვებთ ორივეს და ყველა თქვენს თანამოაზრეს, მეგობარს თქვენი საქმეების კეთების პროცესში. შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით ზუგდიდის მუნიციპალიტეტში ახალგაზრდების წინაშე მდგარ პრობლემებსა და საჭიროებებზე. ჩვენი გადაცემის სტუმარები იყვნენ ალექსანდრე გაბისკირა და თაკო ყორშია. ჩვენ ერთმანეთს უკვე შემდგომ გადაცემაში შევხვდებით. კარგად ვზადდებოდეთ. ვიმსჯელოთ თქვენ საჭიროებებზე. რადიო ათინათის და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ერთობლივ გადაცემაში ჩვენი თვითმმართველობა. დაგვიკავშირდით პირდაპირ ეთერში. შეკითხვები დაუსვით და ხმა მიაწვდინეთ მათ, ვისაც თქვენი პრობლემების მოგვარება ხელეწიფება. გვისმინეთ თვის ყოველ მეორე პარასკევს 17 საათსა და 15 წუთზე და ასევე გვიყურეთ ინტერნეტში. თქვენ გაქვთ უფლება იცხოვროთ ღირსეულად. ჩვენი თვითმმართველობა თქვენ სამსახურში.